Eterșia curieri, tormețadze, ahalambe, stamar, rușia, zegagat, snopt. Qatarshi dghes khovotsliuri ekonomikuri forumi gaixsda. Dohaši ukve imqopeba sakartvelos delegatsia premier-ministris khelmsxvanelobit. Panelur diskusiaze igigmeba Irakli Gharibashvilis sitqvit gamosvla. Shedgeba or mkhrevi, maghali rangis shekhodrebits. Kartul delegatsiis shemadgenlobashi premieris garda arian ekonomikisa da sagareo sakmeta ministrebi, aseve mtarobis administratsiis khelmsxvaneli. Forumi Qataris emiris patronajit da Bloomberg-is organizebit imarteba. With Bloomberg's Jennifer Zabasaja. Daitro საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი კატარის სახელმწიფოში, კატარის რიგით მესამე ეკონომიკურ ფორუმზე მონაწილეობის მიღების მიზნით. ფორუმი იმართება კატარის ემირის პატრონაჟით და ბლუმბერგის თანაორგანიზებით. ფორუმში მონაწილეობას იღებენ 40-მდე სხვადასხვა ქვეყნის ლიდერები და მაღალი დონის სამთავრობო დელეგაციები. ფორუმის ფარგლებში იგეგმება ორმხრივი მაღალი დონის შეხვედრების გამართვა, როგორც კატარის, ასევე ფორუმში მონაწილე სხვა მაღალი დონის დელეგატებთან. Parlamentul დაჩქარებული წესით განხილავს Roman Gotsiridis და Khatia Dekanoidzis საკანონმდებლო ცვლილებებს, რომლის მიღების შემთხვევაში ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან გასული დეპუტატები პოლიტიკური ჯგუფის შექმნას შეძლებენ. Ცვლილების საფუძველზე სრულ შემთხვევაში პოლიტიკური ჯგუფის ჩამოყალიბების შესაძლებლობა ნაციონალური მოძრაობიდან ახალ გასულ 4 დეპუტატსა ექნება. Ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ დაჩქარებული ცვლილებები დროში ემთხვევა ოპოზიციიდან 5-ეულის ხმის მიცემას იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებისთვის. Მართველი გუნდის შეფასებით კი ეს აღეთქი საბჭოს წევრების კენჭის ხრებამდე იყო დაინიცირებული. Salome Uertashvilia, Kurieris Eterši, Salome, რას ამბობენ თავად ინიციატორები? Da, regulamentul განსახორცელებელი ცვლილებები დღეს დილიდან არის პოლიტიკური შეფასებების საგანი. Მოგეხსენებათ, რომ ამ ცვლილებების ინიციატორები არიან Khatia Dekanoidze და Roman Gotsiridze და ცვლილებების მიხედვით ფრაქციიდან გასულ დეპუტატებს შესაძლებლობა ექნებათ პოლიტიკური ჯგუფი ჩამოაყალიბონ. Ამის შესაძლებლობა ასევე ცვლილებების დამტკიცების შემთხვევაში ექნებათ იმ 4 დეპუტატსაც, რომლებმაც ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა სულ ახლა ხანს დატოვეს. შესაბამისად, დაჩქარებული წესით ამ საკითხის განხილვა ახლა ეჭვებს უჩვენს ნაციონალურ მოძრაობას. Უფრო კონკრეტულად საკითხთან დაკავშირებით, ანი წითლიძემ სოციალურ ქსელში სტატუსიც კი გამოაქვეყნა. Მან თქვა, რომ ეს საკითხი გარკვეულ ეჭვებს უჩვენს, თუმცა ეს ამ ეჭვების გაჩენა სრულიად გაუგებარია თავად იდეის ავტორებისთვის. Რაც შეეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს, ისინი ცვლილებების დაინიცირებას მიესალმებიან. Me problema sorfeda, am sulevă și imitam rol tu partii, dar ce sula da mienem și ulea șepna fracția, la problema roșepna, blogit în gasul ma da mienem arată nebar gomareu pași, partii în gasul deputat, da blogit în gasul deputat, iar unda ihos. Meșigni trafteba, național modreu pași, dar a dat gilebe viaruiții, magram mie am și problema sorfeda. Rece ხება მართველ პარტიას საკითხთან დაკავშირებით დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდანაც გაკეთდა განცხადებები, ასევე საკითხს გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარე, რომელმაც ასევე თქვა, რომ გაუგებარია, რატომ შეიძლება საკითხთან მიმართებით გაჩნდეს გარკვეული ეჭვები, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ინიციატივა ეკუთვნით Khatia Dekanoidzes, Roman Gotsiridzes და პარალელურად ეს ინიციატივა იქამდე დარეგისტრირდა, სანამ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან გასული 4 დეპუტატი იუსტიციის საბჭოს წევრებთან დაკავშირებით მხარდაჭერას დააფიქსირებდა სხდომაზე. Თუ ასდები ეს ინიცირებული იყოს, მანამდე სანამ კენჭის ხრები იქნებოდა იუსტიციის საბჭოზე და ინიცირებულია მათ შორის იმ პარლამენტის იმ წევრების მიერ, რომლებსაც თავისივე აღიარებით თქმით ხმა მხარი არ გაუჭერიათ იმ კანდიდატებს, თუ კენჭის ხრებში მოგონი საერთოდ არ მიიღეს მონაწილეობა. Ასევე არანაირი კავშირი Roman Gotsiridzes და ქართველი Khatia Dekanoidzes ინიციატივასა და იუსტიციის საბჭოს წევრების არჩევასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არ არსებობს, იმიტომ დროში არ ემთხვევა, უფრო ადრე იყო ინიცირებული და ადამიანებში არ ემთხვევა, თუკი მაინდამაინც ამაზეა სპეკულირება, ის მათი ინიციირებულია, ვინც საერთოდ ამ პროცესს გაერიჯა. Რადიკალურ ოპოზიციას რომ არ შეუძლია თავის კოლეგებთან ოპოზიციაში გარკვიოს ეს საკითხი, Scrieți cum mi-au trecut pestul randena, zimele de comare au bășe, are stres, radicaluri opoziție, sunt lucruri mete adamiani ta web, sunt banax, tot da in ahisrom, radicaluri opoziție, are realuri, politicuri, cihși, da, isini absolut toate acidenile arian, momaulis tristes rix, albat amitom, smat arabtul cu informație, dar imis unari arabtro, tauis opozițiul colegeptan, garcuion, ramot honebiaptarogorab. Ce e namogivat, în principiu, dan, rom,
parlamentii, mașem de crăz, trei scoacs, mrava partidului parlamentii, dacă ar fi fost mama, am istus, mișalovani, democrateului, n-am bicep, ca da, ca politicuri, monacele, oba, arșes tustes, arșem țirdes, rațutavarie, este destrucțiul partidului, s-o goricari, snațul, muzla, oba, ar conte, s-aș oale, da, șantajos, opoziții, s-ar mama de genere. Biuros cadet spotilebit parlamentul dacă care bolici așteptăne chilos Roman Gotzeridze s-a dat hotia de canalizare să canom de blot sulilebat rezidamt care tebișem trăvășe fracțiunea națională următoare bidan gasul deputat abs politicuri jucupișe cumnișe să te blobă eknebat. Madoba salome urtășul gurtobă de parlamentul. Umbrale subis morikșe tavaze basiustiții sumaglesi săpțosare bisagit xze consultații pentru cășire bita opoziția cu al uarit pasuhops. Chel subule bisa ponente bicine de debas propagandistul a dac albad mici mi dacă dac scotere bisheț suas arabi de ben. Partoli gundi colegi bis procesis mizan mi martul a ciac de bisnț de lobașe de nașa ule bis naat recep som am nabiji sabolo mizan iaco adam candidati statusi armiros. Kenci scla salora udo twiz bolon de gai mate ba justiții sumaglesi săpțos tarcenili ori aramus am martel săpțos opoziției gareșe ver muhteba, candidat este ambițabilis, otmuzadze, medihmare, sagiro. Cartul este strategia, rogurme, asuhis gebloba, cadmuit, anos opoziția, mașini, rode, sacam, sacet, hiskan, sahil, ce s-a întâmplat, bat, arihes, arts, irtișe, tauzeba, romelic, opoziția, arat, ginecem, tkuitrom, ce uhaz da ucet, arasam, toroba, organizația, scrudanț, argen, candidat, epsta, arts, irt, candidat, cartul este nevoie, argamul, hotar, sunt zahobor, hari da ecina. Asuhis gebloba, cartul este nevoie, virgazier, opoziția, se sers, martul, helisuple, martul, partea da. Ise vreboți im sam cerut șoris ucoi, romeli sau ricet, este sa ce ne vzoara neri, sapuzueli, realuri, ara, sam procese, sunt camiciunas, sunt sinamului sagat, sunt la șem de gnaile, șem de cuilas, tadgeba, is momente, odesa, srulat, opoziții, schel și ekneba, ertertii, recomandații, și suleba. Ai, hafteli, sazugadeba, șef hedau, macioris, Europa, ce hedau, ai opoziția, matchel și aris, purtiți, moedaniți, matchel și aris, recomandații, samnați, și suleba, nahut, ramdeat, pasul. Și opoziționari deputați Helisuple Baschit, Hutmi Martaus, Axtuara, Cartul Mharez, Parul Mola, Paragheva, Ruset, Isparo Basan, Madrasgan, Hadeba, Armament, Cigagetes, oponente, Smartul Hunciu, Pasuca, Sumbrali Sobat, Hadeba, opoziția, Sisuistii, Regire, Basakne, Smizaniki, Popnistui, Candidati, Statusi, Smireba și Helis Șeșla. Ფრენების აღდგენა საზღვაო ტვირთების გადაზიდვისთვის ახალი რუსეთისკენ მარშრუტების განახლება და ასევე ლავროვის ოჯახის წევრების ჩამოსვლა, ვინც არის სანქცირებული და საქართველოს საზღვის კვეთა, ეს ვერ მოხდებოდა კოორდინაციის გარეშე. Და ხაზს უსვამ, ეს არის ზუსტად საქართველოს უსაფრთხოების გრძელვადიანი სტრატეგიული ინტერესების და ევროატლანტიკური მომავლისთვის ძირის გამოთხრა. Ჩვენ, 7 დეპუტატი, კითხვებით მიმართავთ საქართველოს ხელისუფლებას და ყველა იმ აღმასრულებელ ორგანოს, ვინც არის პასუხისმგებელი ამ ანტიკონსტიტუციურ ქმედებაზე და ღიად მოვითხოვთ პასუხებს, თუ რა ფარული მოლაპარაკებები მიმდინარეობს რუსეთთან. Ჩვენ ვითხოვთ კონკრეტულ კითხვებზე პასუხებს. როდის, რა ფორმატში, რა მანდატით, რა საკითხებზე მიმდინარეობს რუსეთთან ფარული მოლაპარაკებები? Vin არის ამ მოლაპარაკებებში ჩართული და რა არის ამ მოლაპარაკებების საგანი. Ეს არის უბრალოდ სიცრუე, ეს პირდაპირ უკავშირდება იმ მიზანს, რომელზეც ილაპარაკეს ოპოზიციის ლიდერებმა, ცისკარიშვილმა, სამადაშვილმა, კანდიდატის სტატუსი როგორმე ვერ მიიღოს საქართველომ, ამით მიიღოთ რაღაც პოლიტიკური მუხტი. Ეს არის ყოველდღიური, ეს არის ყოველდღიური საზრუნავი თქმა. Rusetsa da Sakartvelos shoris pirdapiri phrenebis aghdgenit sheshpotebas gamotkvams Amerikis sakhamtsipo departamenti amis shesakheb departamentis presspikerma briefingze jurnalistis mier dasmuli shekitkhvis pasukhat gantskhada. Matthew Miller-is khmit pirdapiri phrenebis aghdgena ar aris gamrutskhuli nishnavis rom Sakartvelos aeroportebis kompaniebis shesadzoa sanktsiebis riskis khvesh aghmochnen. Misio ganmartebit akhla Rusetan urtiertobis gamrutskhvis dro ar aris.
We don't believe that. Ევრი დასავლური ქვეყანა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, გრძელავს რუსული თვითმფრინავების საჰაერო სივრცეში შესვლას. შეშფოთებული ვართ რუსეთსა და საქართველოს შორის პირდაპირი ფრენების აღდგენით. Ეს შეიძლება ნიშნავდეს, რომ საქართველოს აეროპორტების კომპანიები შესაძლოა სანქციების რისკის ქვეშ აღმოჩნდნენ. Ჩვენ თელმა დასავლურმა საზოგადოებამ ამ რეჟიმისგან დისტანცირება მოახდინეს და ახლა რუსეთთან ურთიერთობების გაზრდის დრო არ არის. Სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის განცხადებას შეფასებები მოჰყვა თბილისში. მართულ გუნდში აცხადებდა, რომ შეშფოთების საფუძველი არ არსებობს. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, აღქმებს არავინ უნდა აღყვეს, რადგან მთავარი ფაქტების დაკვირვებაა. ფრენები კი სანქციებს არ არღვევს. Მნიშვნელოვანია, ჩვენ აღქმების არაუყვეთ და შევხედოთ ფაქტებს. Ფაქტი არის შემდეგი. Აქ არანაირ აღდგენებზე არ არის საუბარი. Საქართველოს არასდროს თავის მხრიდან არ შეუწყვეტია ფრენები, პირდაპირ ფრენები რუსეთთან დაკავშირებით. Საქართველოს მხრიდან რაიმე გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 2008 წელს ჰქონდა ომი რუსეთთან, მიუხედავად ამისა, მაშინდელი ხელისუფლება, შემდეგი ხელისუფლებასაც ჰქონდა არანაირ ბარიერს არ უქმნიდა პირდაპირ ფრენებს. Პირდაპირ ფრენები დაკეტა რუსეთმა 2019 წელს თავის მხრიდან და ამ გადაწყვეტილებით მან საკუთარი მაშინდელი გადაწყვეტილება უკან წაიღო. Ამიტომ აქ საქართველოს საერთოდ არაფერი არ გაუკეთებია, გარდა იმისა, რომ ის რჩება იმ პოლიტიკის ფარგლებში, რომელიც პოლიტიკაც ჰქონდა აქამდე. Მნიშვნელოვანი არის ერთი მომენტი, როცა საუბარი არის შეშფოთებებზე, ხომ? Დააკვირდით ამ განცხადებებს არცერთ განცხადებაში. Არცერთი უცხოური პოლიტიკოსი იქნება თუ რაიმე სტრუქტურა, არავინ არ ამბობს, რომ ამ ფრენებით ხდება გვერდისავლა სანქციის ან რომელიმე სანქციის დარღვევა. Ეს არის ფაქტი. Შევთანხმდეთ იმაზე, რომ პირდაპირ ფრენები არცერთ საერთაშორისო სანქციას არ არის. Აქედან გამომდინარე, თუ კი სხვა რაიმე, მოტივაცია არის ამ შეფასებებს უკან, მაშინ ამ მოტივაციებს უნდა ისაუბროთ. Ჩვენ ერთის მხრივ არ უშვებს საერთაშორისო სანქციების გვერდისავლას საქართველოს გამოყენებით და ამაში საქართველო არის აბსოლუტურად კეთილსინდისიანი და არც ერთი ფაქტი ჭორი ეჭვი არ არსებობს და მეორე, ჩვენ არ ვაწესებთ ორმხრივ სანქციებს. Სანქცია ნიშნავს ესკალაციას, ესკალაცია ნიშნავს ისეთ ვითარებას, როდესაც რთულია პროგნოზირება, რა იქნება შემდეგი, იქნება ეს ეკონომიკური კონტრდარტყმა საქართველოს მიმართ თუ იქნება ეს სხვა სამხედრო სახის რისკები. Და იმ პირობებში, როდესაც არც ერთი ქვეყანა და არც ერთი ორგანიზაცია საქართველოს არ აძლევს სამხედრო და ეკონომიკური უსაფრთხოების გარანტიებს, ამ პირობებში საქართველოსგან იმის მოთხოვნა, რომ საქართველომ დააწესოს ორმხრივი სანქციები, არის უსამართლო. Კვლევობა ქვემო ქართლში ჯგუფურად მოკლეს ტაქსის მძღოლი. 54 წლის მამაკაცი თბილისიდან მარნეულის მიმართულებით გადაადგილდებოდა, როცა მას რამდენიმე ადამიანი თავს დაესხა. მათ მძღოლისთვის მანქანის წარხმევა სურდათ. ჯგუფურად ჩადენილი განზრახულობის ბრალდებით უკვე დაკავებულია ორი პირი, 22 და 18 წლის ახალგაზრდები. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულებმა კვალის დაფაროს მიზნით მოკლული მდინარის პირას დამარხეს. ავტომანქანა კი საკუთარ სახელოსნოში გადაიყვანეს და დაშლა დაიწყეს. Სამართალდამცველები ეძებენ მკვლელობაში მონაწილე კიდევ ერთ პირს. ნათია მღებრიშვილია კურიერის ეთერში. ნათია, ახალ დეტალებს ველოდებით ჩვენგან. Კურიერის ინფორმაციით, მას შემდეგ, რაც შოთა ლორია ოჯახთან კონტაქტზე არ გავიდა, ვერ უკავშირდებოდნენ მისი ოჯახის წევრები მას, ამის შემდეგ უკვე ახლობლებმა სამართალ დამცველებს მიმართეს. პოლიციამ ამოიღო სათვალთვალო კამერის ჩანაწერები, ჩვენი ინფორმაციით, სადაც ჩანდა ეს გადაადგილება 54 წლის მამაკაცის და ამის შემდეგ უკვე გავიდნენ ისინი დანაშაულის კვალზე. გავრცელებული ინფორმაციით, 54 წლის მამაკაცი თბილისში გააჩერა სამმა ახალგაზრდამ და სთხოვეს, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტში წაეყვანათ ისინი. გზაში მოხდა მათ შორის სიტყვიერი დაპირისპირება, მგზავრები ითხოვდნენ მისგან კონკრეტულ თანხას და ასევე ავტომობილს. წინააღმდეგობის გაწევის შემდეგ კი მას ფიზიკურად გაუსწორდნენ, კერძოდ გაგუდეს. კვალის დაფარვის მიზნით კი გავრცელებული ინფორმაციით ახალგაზრდა მამაკაცებმა ის მარნეულის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში წაიყვანეს, ცხედარი წაიღეს და შემდეგ უკვე დამარხეს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით იმ ადგილას, სადაც სწორედ სამართალდამცველები რამოდენიმე საათის განმავლობაში
განმავლობაში მუშაობდნენ გუშინ ღამით, სადაც ჩატარდა ექსპერტიზაცია და სადაც იპოვეს 54 წლის მამაკაცის ცხედარიც. ეს ადგილი არის დაუსახლებელი მდინარის პირას, თუმცა მიმდებარე სოფლებში მცხოვრები მოსახლეობა გვეუბნება, რომ მათ არაფერი გაუგიათ. სავარაუდოდ ამბობენ, რომ გვიან ღამით მოხდა ეს დანაშაული და ყვებიან, რომ სამართალ დამცველების მოსვლის შემდეგ შეიტყვეს მათ დანაშაულის ჩადენის შესახებ. Მე არ დამინახე, რა ვიცი, აბა დაუღია იქიდან გუტარ. კაცი პოვნა და წაიღა. ვიღაცა მოკვლე. Და არც დამინახია, არც ვიცი. Და მარტო დამინახა ის ამ პოლიციელს მანქანა. Poliția მცხედარ სოფლიდან მოშორებით მდინარესთან მიაგნო. დაკავებულები ჩვენს მეზობელ სოფელში ცხოვრობენ. გუშინ ძალიან ბევრი პოლიციელი იყო მოსული. Რატომ მოკლეს ის მამაკაცი ნამდვილად არ ვიცი. Როგორც ამბობენ, მანქანა წაართვეს. Პოლიციელები იყვნენ მოსულები, ამ ტერიტორიაზე მუშაობდნენ. მერე გავიგე, რომ ვიღაც მამაკაცი იპოვეს მოკლული. ისიც გავიგე, რომ პოლიციას უკვე ჰყავს ორი პირი დაკავებული. Სამართალ დამცველებს ამ ეტაპზე მხოლოდ ორი პირი ყავთ დაკავებული, თუმცა გრძელდება ოპერატიული საგამოძიებო ღონისძიებები კიდევ ერთი პირის დასაკავებლად. შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიება დაწყებული აქვს ჯგუფურად ჩადენილი განზრახ მკვლელობის მუხლით. Მადლობა ქვემო ქართლიდან, ნათია მღებრიშვილი საუბრობდა. Დღეიდან ხონის მუნიციპალიტეტში კარანტინი ამოქმედდება. Მიზეზი ცოფის ვირუსია. Უკვე დაწყებულია მიუსაფარი ძაღლების ვაქცინაცია და მიმდინარეობს მათზე დაკვირვება. ძაღლმა, რომელსაც ცოფი გუშინ საბოლოოდ დაუდასტურდა, გასუკვირა სამი ბავშვი დაკბინა. ყველა მათგანს ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინა გაუკეთდა. Ამ დროისთვის იდენტიფიცირებულია 15 ადამიანი, ვისაც ძაღლთან ჰქონდა შეხება. ყველა მათგანი მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშაა. Აკრძალვა ეხება რაიმე ღონისძიებების ჩატარებას, ძაღლების გამოფენას, ან ძაღლების გაყვანა შემოყვანისთან დაკავშირებით, რომ ეს აიკრძალება, ანუ ჩაიკეტება ამ მხრივ ხონის მუნიციპალიტეტი. Იძულებითი ვაქცინაცია ხდება ეხლა ამ რადიუსში, 2 კილომეტრის რადიუსში. ყველა ეხ არ არის მხოლოდ ძაღლზე საუბარი, სხვადასხვა პირუტყვზე არის საუბარი. ორთვიანი კარანტინი გრძელდება ბოლო გამოვლენიდან, ანუ თუ კიდე გამოვლენ და შემდეგ შესაბამისად ეს კარანტინი გადაგრძელდება ორი თვის განმავლობაში. Კევი უარყოფს ბელგოროდში რუსეთის ფედერაციის უსაფრთხოების ფედერალური სამსახურის შენობაზე იერისთან კავშირს უკრაინის სამხედრო დაზვერვაზე დაყრდნობით. ერთ-ერთი უკრაინული მედია საშუალება წერს, რომ თავდასხმა რუსეთის ორმა შეერაღებულმა ოპოზიციურმა დაჯგუფებამ განახორციელა, რომლებშიც რუსეთის მოქალაქეები არიან გაერთიანებული. ბელგოროდის გუბერნატორი კი უკრაინელთა საბოტაჟის ჯგუფზე საუბრობს, რომელიც რუსეთის ძალებმა მოიგერიეს. მისი ინფორმაციით, კონტერტერორისტული ოპერაცია ამ დრომდე მიმდინარეობს. Ucrainenstvis gazrdili sheyeragebis mitsodebaze gaamakhula quradgeba video mimartvashi Zelenskim. Ukrainis prezidentma isaubra aseve NATO saparlamento asambleis mkhrinan Rusetis danashavlobis genotsidat aghiarebis shesakhab. Rusetis mier chveni kveqnis tsinaagdeg chadenili danashavlobis genotsidat aghiareba. Rusuli ideologiis ashkara dagmoba. Es aris tsori gadatsqotileba sva saertashviliso organizatsiebistvises. Chven gavagzelebt intensivur sagareo politikas svada sva arastandartul formatebs. Maksimalurad gavzrdit msoplios mnishnolovan quratgebas Ukrainesa da chvens tavdatsvaze. Upro da upro meti shedegi Ukrainistvis. Sahaero tavdatsva, artilleria, javshan teknika, ch'urvebi, tsvtna. Es qvelaperi autsilebelia. NATO საპარლამენტო ასამბლეამ რუსეთის ომის დანაშაული უკრაინის წინააღმდეგ გენოციდად აღიარა. ამის შესახებ NATO საპარლამენტო ასამბლეაში უკრაინის მუდმივი დელეგაციის ხელმძღვანელმა განაცხადა. მისივე თქმით, ლუქსემბურგში NATO სესიაზე მიიღეს დეკლარაცია, რომელიც გულისხმობს NATO წევრი ქვეყნების პარლამენტარების ერთსულოვან მხარდაჭერას საერთაშორისო ტრიბუნალის აკეთებას. დეკლარაციაში ასევე აღნიშნულია უკრაინისადმი დახმარების მნიშვნელობა გამარჯვებამდე და გამარჯვების შემდეგ. დოკუმენტი მხარს უჭერს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. ასამბლეამ ქვეყნებს მოუწოდა მხარი დაუჭირონ უკრაინის ალიანსში გაწევრიანებას. საგარეო საქმეთა მინისტრების შემდეგ დღეს ევროკავშირის პოლიტიკურ დედაქალაქში თავდაცვის უწყების ხელმძღვანელები ხვდებიან ერთმანეთს. მთავარი თემა უკრაინის სამხედრო დახმარებაა. საუბარი იქნება მორიგ 500 მილიონზე, რომელსაც ევროპის სამშვიდობო ფონდი გამოყოფს. მინისტრები დახურულ კასმეთმა განიხილავენ, როგორ უნდა მოხდეს მილიონი ამუნიციის უკრაინისთვის გადაცემა 12 თვეში. საუბარი იქნება მოიერის შეთვითმფრინავებზე, წვრთნების დაწყების პერსპექტივებზეც. შეხვედრას ნატოს გენერალური მდივანი შეუერთდება.
discussing the shortage on nitrocellulose for ammunition production. Do you have solution for this? We'll take up. Altogether, at that moment, Europa სამშვიდობო ფონდის წყალობით ჩვენ მოვახდინეთ უკრაინაში 10 მილიარდი ევრო სამხედრო მხარდაჭერის მობილიზება, რაც მოსალოდნელზე ბევრად მეტია. ჩვენ გავაგრძელებთ უკრაინის ომზე მსჯელობას. თავდაცვის მინისტრთა საბჭოში გადავხედავთ საბრძოლო მასალის მიწოდებას. განხილვის დასაწყისში ყველა ერიდება ლეოპარდების F-16-ის მიწოდებას. საბოლოოდ კი გადაწყვეტილება მიიღება სამხედრო მხარდაჭერის უზრუნველყოფის შესახებ, რადგან ეს საჭიროა იმისათვის, რომ უკრაინამ გააგრძელოს თავდაცვა. მოხარული ვარ, რომ საბოლოოდ F-16-ის პილოტების მომზადება დაიწყო, მაგალითად პოლონეთში, და მას შეუერთდებიან სხვა ქვეყნებიც. რა თქმა უნდა, ამას გარკვეული დრო დასჭირდება, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ ეს მალე მოხდება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გასულ პარასკევს ვაშინგტონმა მწვანე შუქი აანთა უკრაინელი მფრინავების მომზადებასთან დაკავშირებით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია სისრულეში მოვიყვანოთ გეგმები მოკავშირეებთან ერთად წვრთნების დასაწყებად. რა თქმა უნდა, ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელიც უნდა გადავდგათ. შემდეგი ნაბიჯი უკვე თვით მფრინავების მოძიება იქნება. ჩვენ გავაგრძელებთ განხილვას ჩვენს მოკავშირეებთან და იმ ქვეყნებთან ერთად, რომლებსაც შესაძლოა ჰქონდეთ ხელმისაწვდომი მოიერიშე თვითმფრინავები. მაგრამ ეს უკვე შემდგომი ფაზის ნაწილია. ჩვენ მუშაობთ კონკრეტულ ვადებზე წვრთნების დასაწყებად. ფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ეს რაც შეიძლება მალე გავაკეთოთ. ეს არის ერთობლივი ძალისხმევა დანიასთან, ბელგიასთან, დიდ ბრიტანეთთან და სხვა მოკავშირეებთან ერთად. ჩვენ კოორდინირებულად მოქმედებთ და რადგან უკვე მწვანე შუქი გვაქვს, მოქმედებას დავაჩქარებთ. Germanisa da Ungretis sagaro sakmeta ministrebma Ukrainis sagetan dakavshirebit Brusselshi gamartul shekhodradze ikamates gamotsema politikos tsnobit Annalena Baerbockma da Peter Siarton ofitsialuri Budapeshtis gadazqotelebaze ikamates romelis Ukrainistvis dakhmarebis akhali paketis gamoqopas blokavda. Medis informatsiit incidenti gasuli kvelis orshabas Brusselshi sagaro sakmeta ministrebis shekhodris dros mokhta. Ungrati uars ambobs Ukrainistvis Evrokavshiris damatabiti samkhedro dakhmarebis damtkitsebaze manam sanam ofitsialuri Kievi Ungrets omis sponsorobis idan konkretul banks ara moiqebs. Დღეს აფხაზეთობა თარიღთან დაკავშირებით მილოცვას არცელებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ყველა სპირო რიში კი ჩვენს აფხაზ თანამემამულეებს ულოცავთ დღევანდელ დღეს. ქართული ცნობის პოლიტიკურმა გუნდმა ჩვენს აფხაზ ძმებს ახალი მიდგომა შერიგებისა და ნდობის აღდგენის პოლიტიკა შესთავაზა, რადგან ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენამდე ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია ერთმანეთის ნდობა დაემსახუროთ და ჩვენი ძმები, ჩვენი აფხაზი ხალხი დავებრუნოთ. ჩვენ ერთი ისტორია და კულტურა გვაქვს, ერთია ჩვენი ღირებულებები და ჩვენი შვილების უკეთესი მომავალი. Ადმის სწრაფვის სურვილი სწორედ ეს გვაძლევს იმეც, რომ ურთიერთპატივისცემისა და ნდობის აღდგენა და მეგობრობა ძლიერ გაერთიანებულ, განვითარებულ და ევროპულ ქვეყნად გვაქცევს, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. Arcenebi ciprul epocașii Europei s-a apucat să dea samartlieni arcenebi stanamșon lobby s-a mușat și a hodra gaimartam. Hare, ma cura dreba ga ma hule ciprul epocașii arcenebi zidea gura bisharis hiska un job se pesluda. Sarte și orice standard de plan mita de ahlul baze experte masa vei înceles udzec hrabrus. Electronul s-a șole pe biciata revușole dur arcenebi zidea arse vulgam bucoiobse. დღევანდელი ღონისძიება ერთგვარი დისკუსია იყო 2024 წლის არჩევნების თაობაზე და იმაზე, თუ როგორ დააკვირდება სამოქალაქო საზოგადოება ახალ მოდელს. მომავალი არჩევნებისთვის 90%-ამდე საარჩევნო უბნებისა აღჭურვილი იქნება ელექტრონული დამთვლელი მანქანებით. ეს არის აბსოლუტური სიახლე საქართველოსთვის. ეს პრაქტიკა სხვა ქვეყნებშიცაა და ემსახურება ნდობის ამაღლებას მოსახლეობაში. Agrosasursato producției vaჭრობის ხელშეწყობის მიზნით საქართველოსა და უნგრეთის სოფლის მეურნეობის მინისტრებმა ხელი მოწერეს თანამშრომლობის მემორანდუმს. მხარეებმა საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობები, თაფლისა და ღვინის ექსპორტის მიმართულებით თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივები განიხილეს. უნგრეთის დელეგაცია სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ბაზას აწესდება. Vizitii და მემორანდუმის გაფორმება ხელშეუწყობს სოფლის მეურნეობის სექტორში ჩვენ ქვეყნებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ევროინტეგრაციის პროცესში უნგრეთის გამოცდილების გაზიარება. ჩვენ ვისაუბრეთ მინისტრთან ერთად სხვადასხვა სექტორში თანამშრომლობის გაძლიერებაზე, ისეთი როგორიც არის მეფუტკრეობა, ასევე მეცხოველეობის სექტორში, უნგრეთის გამოცდილების გაზიარება და ინვესტიციების მოზიდვა ამ მიმართულებით. ასევე ვისაუბრეთ ღვინის ნაწილში, ღვინის ექსპორტის
ასე ვთქვათ, გაზრდის შესაძლებლობებზე. საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარების დიდი პოტენციალი გააჩნია. ვფიქრობ, გაფორმებული მემორანდუმი მტკიცე საფუძველს შეუქმნის არსებული ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას. ვიმედოვნებ, ჩვენი თანამშრომლობა უახლოეს მომავალში ხელშესახები და ურთიერთსასარგებლო შედეგების მომტანი იქნება. Tianetis rajonshi saavtomobilo gzis muasfaltebis samushaoebi mimdinareobs. Proektit gatvalisnebulia 700 metri sigdzeze saphudzvis kveda da zeda penebis moqoba, aseve urpeniani asfaltbetonis safaris dageba. Moqoba saniaguri arxebi da gzamoinishneba gantavsdebas shesabamsi sagzavnishnebits. Samushaoebi regionebshi gansakhortselebeli proektebis fondidan finansdeba da misigirebuleba 9 milion lars aghemadeba. Proiectul Gulismul 700 metri în sa automobilul gzif și nebelobasta, da finanțebulia regiunii și cansa horțielebeli proiecte vis pondidan, romlis girebulevat, scutasia ta slar sa remateva, nici nelovan iar un proiect este asrule vișent gomadgilobri, matshorule vișez lebe, nu s-a putut da confortul gada ad gilebas, acum e minda au niște un region nici maștavit, s-a gzau infrastructuri și mimar tulebit, obstat se meti proiecte horțiel de baromlis sa erto girebuleva și adgen, s-o sta ert milion larze meți. Საქართველოს UEFA-ს 21 წლამდე ნაკრებთა ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის ჩასატარებლად აშენდა და რეაბილიტაცია ჩაუტარდა 10 ინფრასტრუქტურულ ობიექტს. სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა თბილისის მიხეილ მესხის სახელობის და ქუთაისის რამაზ შენგელიას სახელობის სტადიონებს. სამუშაოები ჩატარდა ბორის პაიჭაძის სახელობის სტადიონსა და თბილისის საწვრთნელ სათადარიგო სტადიონებზე. სათადარიგო სტადიონები აშენდა წყალტუბოში, ქობულეთსა და ბათუმშიც. სამუშაოები მუნიციპალური განვითარების ფონდმა შეასრულა, რისთვისაც 100 მილიონი ლარი საქართველოს მთავრობამ გამოყო. 10 საერთაშორისო სტანდარტის, UEFA სტანდარტის სტადიონი შეემატა ქვეყანას. აქედან 3 არის ოფიციალური მატჩებისთვის. ეს არის ბაიჭაძის სახელობის, მესხის სახელობის და შენგელიას სახელობის სტადიონი ქუთაისში. და გარდა ამისა, აშენდა 7 ტექნიკური კომპლექსი. აბსოლუტურად ყველა აღჭურვილია პირველ რიგში UEFA სტანდარტების ბალახით, თავისი შესაბამისი ინფრასტრუქტურით. ამ ინფრასტრუქტურით ჩვენ ძალიან დიდი მონაპოვარი მივიღეთ ზოგადად ქვეყანამ, რაც სამომავლოდ დაგვეხმარება სპორტის პოპულარიზაციაში, ფეხბურთის პოპულარიზაციაში. ველოდებით ამ ტურნირს ყველანაირად მზათა ვართ, როგორც სახელმწიფო, ასევე ჩვენ ფეხბურთის ფედერაცია, სამინისტროს სპორტის, ყველანაირად ვემზადებით, რომ ღირსეულად უმასპინძლოთ. ბათუმის ხელბურთელთა გუნდი იმედო ფხაკაძის სახელობის საქართველოს თასის გათამაშების გამარჯვებულია ფინალურ შეხვედრაში, რომელიც ოლიმპიურ სასახლეში გაიმართა. ბათუმელი ხელბურთელები თბილისის პეგას დაუპირისპირდნენ და 26-23 დაამარცხეს. მატჩის დასრულებისთანავე დაჯილდოების საზეიმო ცერემონია გაიმართა. ბათუმის გუნდს წარმატება თეა წულუკიანმა მიულოცა. ფინალური მატჩის შემდეგ ოლიმპიურ სასახლეში დემიკო ლოლაძის სიგნის იმედო ფხაკაძის პრეზენტაცია გაიმართა. ჩვენ მივუწოდეთ ბათუმის გულს დიდი გამარჯობა. ნახეთ მათი სიხარული, გავიზიარეთ ეს სიხარული და მეორე ადგილზე გასულ გუნდსაც გადაუხადეთ მადლობა. მთავარი ის არის ჩვენთვის, რომ ეს დიდი ლეგენდა იმედო ფხაკაძე ამ ფორმითაც დარჩეს და სულ ცოცხლობდეს ქართული სპორტის ისტორიაში, იმიტომ რომ ეს ნამდვილად იყო ქართული სპორტის ღვაწლმოსილი მუშაკი. გული მწყდება, რომ წიგნი ისე გაკეთდა, რომ მასთან საუბარი ამ თემაზე არ ყოფილა. არადა წიგნი იქნება, ყოველთვის უნდა მთავარმა გმირმა ილაპარაკოს და გაიხსენოს და ცოტა სხვანაირად მომიწია ამ ფაქტორად კრებულის შექმნა. და მადლობელი ვარ ყველასი.